თავისუფალი ტრიბუნის სტუდიაში დისკუსია გრძელდება და ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი უკვე შემოგვიერთდა. როგორც გითხარით, ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი და ეკონომიკის ექსპერტი თენგიზ შერგელაშვილი საღამოშვიდობის ბატონთანის. ჩვენ წინ გვიდევს თქვენი ნამუშევარი ნაციონალური პოლიტეკონომიკა, სადაც 2004 წლიდან დღემდე მიმოხილული არის ის ეკონომიკური სიახლეები, რასაც გვთავაზობდა ხოლმე ხელისუფლება. თუ შეიძლება მოკლედ გითხარით, როგორი იყო დასაწყისი ახალი ხელისუფლების ეკონომიკური კუთხით? მოგესალმებით. სანამ თქვენ შეკითხვას გავცნეთ პასუხს, მე როდესაც აპარატოში გელოდებოდით, ყური მოუკარი, რომ აი კანონ პროექტს, რომელიც ხელისუფლებამ შემოიტანა მანიფესტაციებთან დაკავშირებით, თითქოს არც ერთ მოოპოზიციურ პარტიას რეაქცია არ მიცა. რეაქცია როგორ არა, პრესკონფერენციებს არ გულისხმობდით, სხვა რეაქციაზე იყო ლაპარაკი. ხო, მინდა დამეზუსტებინო, რომ რესპუბლიკურ პარტიას სამხრივ ჰქონდა შესაბამისი დასკვნას და შესაბამისი პრესკონფერენციას. რაც შეეხება ამ საკითხს, თქვენ თქვით, რომ ბევრი სიახლეები შემოგთავაზა, თვითონ თავად 2004 წლიდან მართლაც დაიწყო ძალიან ბევრი მიმართულებით ეკონომიკაშიც, პოლიტიკაშიც და სამართლებრივ სისტემაშიც ცვლილების განხორციელება. ეკონომიკური თვალსაზრისით ეს იქნა წარმოჩენილი როგორც ძალიან კეთრად ლიბერალური პოლიტიკა, რომელიც აისახა ცალკეულ დერეგულაციებში, აისახა საკანონმდებლო ცვლილებებში, მათ შორის შრომის კანონმდებლობაში, ცალკეული მარეგულირებელი სისტემის მთლიანად ლიკვიდაციაში, აქტიურ პრივატიზაციაში და ასე შემდეგ. მაგრამ მთლიანობაში ძალიან საინტერესოა თუ რა სურათი მივიღეთ. დღეს უკვე გასულია 7 წელი და სულ თავისუფლად შეგვიძლია ვნახოთ თუ რა სურათი მივიღეთ ყოველგვარი ამ პოლიტიკის პირობებში. უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით, რასაც ეკონომიკური განვითარება ქვია, სამწუხაროდ შედეგები არ გვაქვს სახარბიელო და ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს პრობლემები. კონკრეტულად წარმოვიდგინოთ ქვეყანა, სადაც საუბარი არის ეკონომიკურ ზრდაზე, საუბარი არის ინვესტიციების ბუმზე და ამ დროს უმუშევრობა იზრდება, მათ შორის ოფიციალური სტატისტიკით. ქვეყნის მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობს და საქმიანობს სოფლებში. ერთადერთი დარგი, რომელშიც მკვეთრად შემცირებული არის წარმოების მოცულობა, ეს არის სოფლის მეურნეობა სწორედ და ესე იგი ჩვენ საუბრობთ, რომ ვატარებთ რეფორმებს, რომელიც თავიდანვე ვიცით, რომ შეიძლება გაუარესდეს მოსახლეობის ნახევარის მდგომარეობა, ხო, და სამუშაო ძალის ნახევრის მდგომარეობა, იმიტომ რომ ამ მათი ინტერესები დაკავშირებულია სოფლებთან. სხვა შორის არა მარტო იმ ადამიანებს, რომლებიც სოფლებში ცხოვრობენ, არამედ იმ მდებარე პატარა ქალაქებშიც მცხოვრები ადამიანთა ინტერესები დაკავშირებულია ამასთან. შესაბამისად, როგორც მინიმუმ საქმე გვაქვს გაუაზრებელ პოლიტიკასთან და კიდევ უფრო მეტი ეჭვი არსებობს საიმისოდ, ვისაუბროთ, რომ ამას სრულიად შეგნებული ხასიათი შეიძლება ჰქონდეს. რაც აიხსნება ამ გატარებული ცვლილებების და პოლიტიკის მეორე პოლიტიკური მხარით, რომელიც ძალიან მიზანმიმართულად და გეგმაზომიერად დემოკრატიის შენებლობის ნაცვლად ავტორიტარული ნიშნების მქონე გარკვეული სისტემის ჩამოყალიბებას გულისხმობს. აი, სად ჩანს ეს ავტორიტარული სისტემის? Ну, ავტორიტარული სისტემა კონკრეტულ ქმედებებში, რომელსაც ხელისუფლება ატარებს პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, მათ შორის ჩვეულებრივ რეგიტი მოქალაქეების მიმართ, რომელსაც განსხვავებული აზრები აქვთ, რომლებიც გამოხატავენ ამას, ის პრობლემები, რომელიც არსებობს სამართალდაცვა ორგანოებში, რომელიც არსებობს სასამართლოში, რომელიც არსებობს იგივე არჩევნების დროს თუ საარჩევნო პროცესში, ძალიან ბევრი და მრავალი მაგალითი არსებობს მათ შორის საკუთრების დაცვის თვალსაზრისით და ძალიან ხშირად ჩვენი სხვადასხვა ტიპ ექსპერტების თუ ცალკეული პოლიტიკური პარტიების მხრიდან ძირითადი აქცენტი ამ ნაწილზე ხდებოდა, რადგან ეს თვალსაჩინო და ეს თვალნათლივ ჩანს. მაგრამ ჩვენ სწორედ აი ამ ნამუშევარში შევეცადეთ, რომ დაგვენახა თუ როგორ იქნებოდა ეკონომიკური საფუძველი. ანუ ამ ყველაფერს აქვს თავისი გარკვეული საფუძველი. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ რადგან ქვეყნაში გატარებული პოლიტიკა არ იყო მიმართული ან იმისკენ, რომ გაუმჯობესებულიყო სოფლად მაცხოვრებელი ადამიანების მდგომარეობა, ან ყოფილიყო ფორმირებული გარკვეულწილად საფუძველი შექმნილიყო საშუალო ფენის ფორმირებისთვის, ამ ხრივ პოლიტიკამ არც შედეგები მოგცა და არც მაინც და მაინც აქცენტები ყოფილა ამას დასმული. სინამდვილეში აქცენტი რაზე დაისვა? პირველ რიგში დაისვა თავად ადმინისტრაციული ორგანოების ეფექტურობის გაზრდაზე, რაც გამოიხატა პირველ რიგში ხელფასების საშუალო დონის დაში სწორედ ამ ადმინისტრაციულ ორგანოებში და მეორე მხრივ მივიღეთ კომპანიების
განძლიერება, ისეთი კომპანიები, რომლებიც რევოლუციონერები, ნუ რამდენიმე კომპანია ფუნქციონირებდა ცალკეულ ბაზრებზე, თანდათანობით მოხდა მათი კონცენტრაცია საბაზო ძალაუფლებისა და მივიღეთ ძალიან ბევრი მსხვილი კომპანია, რომელიც ძალიან დიდ ძალაუფლებას ფლობენ ბაზარს. საბოლოო ჯამში რა მივიღეთ, რომ წარმოვიდგინოთ, რა ვიცი, ნებისმიერი რაიონი, სადაც არის მოსახლეობა 90%-ის მდგომარეობა არ გაუმჯობესებელია ან გაუარეს და იმიტომ რომ მათი ინტერესები უშუალოდ სოფერთან იყო დაკავშირებული და გარკვეული 10-15% მოსახლეობისა, რომელიც ჩართული არის ან წარმოადგენს გამგეობის თანამშრომელს, ან მუშაობს სადმე დაწესებულებაში, ადმინისტრაციაში, ან კომპანიაში მუშაობს, ესე ან კომპანიაში საქმიანობს, თავარი პირობა, ერთ-ერთი პირობა, რომელიც შეიძლება ამ ადამიანებისთვის იყოს, ეს არის პოლიტიკური ლოიალურობის გამოხატულება ხელისუფლების მიმართ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი შემთხვევები, რესპუბლიკური პარტიას ისიც რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით აქვს თავისი ადგილობრივი ორგანიზაციები, მუდმივად ყოველდღიურად, არა მარტო წინასაარჩევნო პერიოდში, ძალიან შვიდ პერიოდშიც კი, აი ივლისის, აგვისტოს პოლიტიკურად არააქტიურ პერიოდშიც კი ვიღებთ სისტემატიურად ინფორმაციას თუ როგორ ექნებათ ადამიანებს პრობლემა, რომლებიც გამოხატავენ განსხვავებულას. ამას აქვს სისტემური ხასიათი, განსაკუთრებით თბილის გარეთ და შესაბამისად მივიღეთ სურათი, როდესაც იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ზოგადად გვეფიქრა ეკონომიკურ განვითარებაზე, ფიქრობთ მხოლოდ იმ ადამიანების ჩართვაში, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი ტორტის ნაჭრების გადანაწილება მხოლოდ იმ ადამიანებზე, რომლებსაც უნდა უზრუნველყონ პოლიტიკური რეჟიმის განხორციელება ამ ქვეყანაში. ეს ეკონომიკური საფუძველი შეიქმნა, რასაც ცოტა ღმა რო ჩავიხედოთ, რო იყოს კონკრეტული მაჩვენებლებიც ასახავს, ახლა ასეთი ეკონომიკური ცვლილებები გატარდა 7 წელი გავიდა, ეს არ არის ძირე დრო და ჩვენ რეალურად გვაქვს ძალიან ბევრი მიმართულებით ეკონომიკის მაჩვენებლები ზუსტად იგივეა, რაც იყო 98-99 წელს. ავიღოთ და ძალიან ბევრი მიმართულებით კიდე გაუარესებულია, მაგალითად იგივე საგარეო ვაჭრობის კუთხით, როდესაც იმპორტი დღეს 4-ჯერ აღემატება exports, მაშინ როდესაც რამდენიმე ხნის წინ ითქვა, რომ ჯართი აღარ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ჯართი კლავ რჩება ძალიან ძირითად პროდუქტად ჩვენი ექსპორტისთვის და ასევე ის სტრუქტურა, რომლის გატარასაც საქართველოს ახდენს, ფაქტიურად იგივეა და აი მნიშვნელოვან ყეებს არ განიცდის, გარდა იმისა, რომ რუსეთის მიერ ემბარგოს შემოღებამ გარკვეული ცვლილებები გამოიწვია. და რა შეიძლება, მოდით სოფელს დაუბრუნდეთ ისევ. სოფლის მეურნეობის განვითარების რა პოლიტიკას ხედავთ ჩვენი ხელისუფლების განწამოსულს, ანუ სოფლის მეურნეობას ზოგადად როგორ უყურებს, როგორ უნდა განვითარდეს? არის რაღაცა დეკლარირებული და არადეკლარირებული, ხო, ეს გზები, მაგრამ თქვენ მაინც ვეკ როგორც ექსპერტი, როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? ზოგადად არსებობს თუ არა საერთოდ სოფლის მეურნეობა, მის განვითარებას და ან არაგანვითარებაზე რო არ ვისაუბროთ? და მაინტერესებს, ითვლება თუ არა სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებად ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ კარტოფილს თესავენ იმისთვის, რომ უბრალოდ ჩემშილით არ მოყვნენ? ძალიან მრავალმხრივი კითხვა დასვით, შევეცდები რომ გაქცეთ პასუხი. პირველი თქვათ, რომ 2004 წლის შემდგომ ძალიან ხშირად, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლების ხედა და უფრო მეტად იმ ექსპერტების ხედა, რომელიც ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკის, ასე ვთქვათ, აპოლოგეტები იყვნენ, მოგისმენია, როგორც საჯარო გამოსვლებში, ასევე ცალკეულ პირად კონტაქტების დროსაც და ცალკეულ კონფერენციებზე, რომ აქცენტის გაკეთება აგრარულ სექტორზე, ეს არ არის, არ შეესაბამება ჩვენს ინტერესებს. ჩვენ დღეს უნდა მოახდინოთ ეკონომიკის მოდერნიზაცია, მთელი აქცენტი უნდა გადავიტანოთ ამაზე და ის, რომ საქართველო არის აგრარული ქვეყანა, ეს არის გარკვეული სტერეოტიპი, შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ჩამორჩენილობის ნიშნათაც კი რა ახმული და შესაბამისად რაიმე ტიპის პოლიტიკა, რომელიც ამ სფეროში უნდა განხორციელებული იყოს, არ მოხდა. არც ერთ წელს, მთელი ამ 7 წლის განმავლობაში, სახელმწიფო ბიუჯეტიდან სოფლის მეურნეობაზე გაწეული დანახარჯები არ აღწევდნენ მთელი ბიუჯეტის 1%-ს. ერთ ციფრს გეტყვით, იგივე კომერციული ბანკების შედარებით, რადგან სახელმწიფო პოლიტიკა აისახება აგრეთვე მთლიანად სხვადასხვა ინსტიტუტების საქმიანობაზე. 6 მილიარდი საკრედიტო პორტფელიდან, ანუ 6 მილიარდამდე იყო გაცემული, თქვა 2009 წლის ბოლოს მდგომარეობით ქვეყანაში კრედიტები, სოფლის მეურნეობაზე გაცემული იყო მხოლოდ 76 მილიონი. საერთაშორისო უცხოური ინვესტიციებიდანაც დაახლოებით 0.5% მოდიოდა სოფლის მეურნეობაზე. ეს ნიშნავს, რომ ყველა მიმართულებით, ბანკების მხრიდან, უცხოური ინვესტორების მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, ეს არ ეცვლებოდა პრიორიტეტად. ეს ერთი. მეორე, ჩვენ მივიღეთ, იცით რომ
მნიშვნელოვნად ლიბერალიზაცია მოახდინეთ საგარეო ვაჭრობის, გარკვეული გამონაკლისების გარდა, ძირითადად ჩვენ გვაქვს ნულოვანი განაკვეთები იმპორტზე. რაც თავისუფლად შეიძლება ცუდი არ იყოს თავისუფალი ვაჭრობის მიდგომა, მაგრამ ეს არის სამხრივი პოლიტიკა, ხო? ჩვენ ვაჭრობთ ძირითადად თურქეთთან, ვაჭრობთ ევროკავშირთან, ვაჭრობთ ყოფილ დსთ-ს ქვეყნებთან. და გვაქვს სურათი, როდესაც ჩვენი წარმოებელი სოფლის მეურნეობაში არის არა თანაბარ პირობებში. ანუ წინასწარვე გვაქვს სავაჭრო ურთიერთობა ისეთ ქვეყანასთან, სადაც სოფლის მეურნეობა არის საკმაოდ სუბსიდირებული. მეურეს არსეობს პროტექციონისტული ბარიერები მათ საზღვრებზე, როდესაც ჩვენ ვახორციელებთ იმ ქვეყნებში ექსპორტს და თავიდან ყავს არათანაბარ პირობებში. მეურეს არც შიგნით ვახდენთ მათ რაიმე ტიპის მხარდაჭერას. არც ინფრასტრუქტურა იყო ორიენტირებული უშუალოდ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე. გარდა ამისა, ინსტიტუციურადაც ჩვენ სოფლებში გავაუქმეთ თვითმმართველობა, ამოვიტანეთ რაიონში, რაც კიდევ ერთი უარყოფითი იყო, რადგან სოფლებს არ მიეცათ საშუალება, რომ თავისი პრობლემები, რომელიც იმ თავის კონკრეტულ სასოფლო სამეურნეო საქმიანობასთან არ დაკავშირებული, თვითონ მოეგვარებინეთ საკუთარი საქმიანობა. გარკვეულ პერიოდის განმავლობაში ხო დაარიგა თქვა სოფლებში ტრაქტორები, რაღაცები, ხელი შეუწყო სოფლის მოსახლეობას? სამწუხაროდ ასეთი პროგრამების უმრავლესობა ჩემი აზრით შეიძლება არ კომპეტენტური იყოს, მაგრამ რამდენიმე მაისტო მოგწევიათ საშუალება, რომ სოფელში ადამიანებს დალაპარაკებთ ანეკდოტების გამოწვევის მეტი, მაინც და მაინც დიდი შედეგი ამას არ გამოუწვევია 20 ლიტრი სალიერის დიზელის და ამ ტრაქტორების დარიგებას, რომელიც ძალიან ხშირად ისევ და ისევ ყველა ეკონომიკური ნაბიჯი მიდის ისევ და ისევ ავტორიტარიზმის გამყარებისკენ. პირადად მე მიწევდა რესპუბლიკური პარტიის მიერ წარმოქმნილ ყავის ესტაპონში მაჟორიტარულ სტაიდათ 200 წელს და მახსოვს სოფლები, სადაც პირდაპირ ტრაქტორის ჩასვლა ამ სოფელში დაკავშირებული იყო კონკრეტულ რაღაც ამოცანებთან, რომელიც არჩევნებთან იყო დაკავშირებული და ასე ვთქვათ, არჩევნების მეორე დღეს ამ ბევრ სოფელში საერთოდ გაქრეს იმედის კი, რომ როდესმე იქ ტრაქტორი ჩავა. ანუ ეს არის სწორედ მიდგომა, როდესაც ხელისუფლება ირჩევს მხოლოდ საკუთარი მხარდამჭერების ხელმძღვანელობის პოლიტიკას, ანუ ის თulis, რომ მხოლოდ მისი მხარდამჭერები არის ამ ქვეყნის მოსახლეობა, დანარჩენი ადამიანები არის მისთვის პრობლემა და უნდა შეეცადოს რაღაცნაირად ეს პრობლემა მოაგვაროს. ეს შეიძლება იყოს ხანდახან მოსყიდვა, დაშინება, იცით რომ საპატიმროებში ძალიან ბევრი ადამიანია, ძალიან ბევრი ადამიანია პირობით საჟელით, საპროცესო გარიგებით, ანუ მთლიანი ფონი არის შექმნილი, როდესაც ისtildeობს შექმნას აპარატი, რომელიც შეინარჩუნებს რეჟიმს და მეორე მხრივ ადამიანებზე განახორციელოს ზეწოლა და ძალადობა. სხვა შორის მეორეც არის, რომ მას რესურსები მხოლოდ ამისთვის ყოფნის. რადგან როდესაც ეკონომიკა არ ვითარდება, ჩვენ ბუნება არ გვიბოძა, თქვათ, როგორც ჩვენს მეზობელს, თქვათ, აზერბაიჯანს ან შუა აზიის ქვეყნებს, რაღაც განსაკუთრებული საბადოები, რომელიც საშუალებას მიცემდა, რომ შევინარჩუნოთ ეს ავტორიტარული რეჟიმი, ჩვენი საკუთარი რეჟიმი და იზოლაციის საშუალება გვაქვს და ხელისუფლებამ პრიორიტეტად გამოაცხადა, ხო, ტურიზმის განვითარება ქვეყანაში, წელს რამდენიმე მილიონს ველოდებით. ხო, ეს საინტერესო ტურიზმია. ჩვენ რამდენიმე მილიონს ველოდებით, თუმცა არანაირი მონაცემები, თუნდაც ის მონაცემები, რაც არსებობს სტატისტიკური საზღვრის გადაკვეთასთან დაკავშირებით შაშანდელ წელს, რაიმე მაჩვენებლები, რომელიც მიუთითებს, რომ განსაკუთრებული ნახტომი გავაკეთეთ ტურიზმის თვალსაზრისით, არ არის და ამას საკმაოდ საფუძველი. ხელოვნურად ჩვენ ვერ შევქმნით არანაირ ტურისტულ ადგილს. უნდა არსებობდეს ადგილობრივი გარემო, როდესაც ყალიბდება გარკვეული სერვისები, ადამიანები ახდენენ რაღაც მცირე ბიზნესის ჩამოყალიბებას, ეს მცირე ბიზნესი ჯერ ორიენტირებული ადგილობრივ მოსახლეობაზე, შემდგომ ამაში ხდება სოფლის მეურნეობის წარმომადგენლების ჩართვა ზოგიერთ მიმართულებით. დაბა წარმოვიდგინოთ, როგორი არის ჩვენი ტურიზმი. ჩამოვიდა თქვა უცხოელი, ჩვენ სასტუმროში გადაიხადა ფული, ამ ფულით ვიყიდეთ თურქული პომიდორი და შემდგომ ჩვენ როდესაც ოფიციალურად დაჭრა ეს პომიდორი და მიართვა, ასე ვთქვათ, მხოლოდ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ეკონომიკა, ანუ ამაში შემოიფარგლება. ეს ერთი მხარე. მეორე მხარე, რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი რისკები არსებობს. სხვადასხვა თვალსაზრისით პოლიტიკური რისკები არსებობს, რომელიც ამ ტურის უშრისხელს ინფრასტრუქტურაც მიუხედავად იმისა, რომ ვითარდება, ყოველთვის უფრო ბუნებრივი არის ის ინფრასტრუქტურა, რომელსაც თავად კერძო სექტორი ქმნის. ჩვენ ძალიან ხშირად ხელოვნურად ვთქვათ, ვახდენთ იმის განხორციელებას, რაც ერთი ან ორი ადამიანის თავში მოდის და ამას არ აქვს შესაბამისად სისტემური ხასიათი. ამიტომ ტურიზმი შეიძლება იყოს ეკონომიკის ერთ-ერთი ფაქტორი, მაგრამ მთელი აქცენტი გადატანა ტურიზმზე. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით
ისეთ გარემოში, როდესაც აქეთ არის შავიზღვისპირეთის ქვეყნები, რომლებიც ძალიან ბევრ ტურისტულ ადგილს ფლობენ, მათ აქვს გამოცდილება, ტრადიცია, ფასებთან დაკავშირებით არსებობს კონკურენცია, კლიმატური თვალსაზრისითაც ხლა ვთქვათ, ჩვენ გვიყვარს ჩვენი ზღვისპირეთი, მაგრამ როგორც არ უნდა გვიყვარდეს, იქ ვიცით ნალექიანობის მაჩვენებლები როგორია და ანალოგიურად როგორი არის თურქეთში. ამიტომ არ შეიძლება რაღაცა ერთ სექტორზე დამყარდეს ეკონომიკა. ეთ უმეტეს საკმაოდ მოწყვლად სექტორზე, იმიტომ რომ იცით რომ სოფლიოში ნებისმიერი ყევა ან ჩვენს ქვეყანაში ნებისმიერი არასტაბილურობა ფაქტიურად უცებს გააუარესებს ამხრივ მდგომარეობას. ასე რომ ეს მაინც უფრო მითების რიცხვიდან არის, მორიგი მითების რიცხვიდან არის ამხანის უფლების, ვიდრე რეალობა. თქვენს ნამუშევარში ნახსენები გაქვთ ანტიმონოპოლიური პოლიტიკა, როგორც ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ხელისუფლებამ ფაქტურად გააუქმა, ხო? რა უარყოფითი შედეგი მოიტანა ამ ანტიმონოპოლიური პოლიტიკის რაღაცა მიმართულების შეცვლა? ალბათ ვინც ეს ანტიმონოპოლიური კანონმდებლო სამსახური გააუქმა, ის შეომედავება და სამართლიანად, რომ რა შედეგი მოიტანა, რადგან ადრე მართლაც ეს ანტიმონოპოლიური სამსახური რეალურად არაფერს არ აკეთებდა, გარდა იმისა, რომ კანონით მისცემულ ცალკეული კანონის ფუნქციებით შეიძლება რაღაც კორუფციას გარკვეული მაგალითებიც იყო იქ. აქ საუბარი არის იმაზე, რომ სახელმწიფომ უნდა გაატაროს პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს ბაზრის დაზღვევას ისეთი არაკანონიერი გაერთიანებებისგან, არაფორმალური გაერთიანებებისგან, რომელიც იწვევს მოხმარებლის უფლებების დარღვევას. დღეს საფასეგო ასეთი ხორცთან დაკავშირებით, ხო? ხორცთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა, ესე იგი, ჩვენ გავაუქმეთ სასურსათო უვნებლობის სისტემა თითქმის. ამას ამის ასეთ იდეოლოგები იყვნენ ხელისუფლებაში, ყოფი იქ ახაბენდუქიძე და სხვა წარმომადგენლები თავის დროზე, რადგან ეს იწვევს ზედმეტ ტვირთს ბიზნესმენზე, ხელს უშლის ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის დასთან, ასე შემდეგ. ხო, ეს გავაკეთეთ ერთის მხრივ, რომელთაც დავშორდით ევროპას, იმიტომ რომ ევროპა ინტეგრაციისთვის ხოლოს, რომ შენ თუ გინდა ჩემთან ექსპორტი, მე შენ მოგეცი GSP პლუსი, დღეს გელაპარაკები თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე და შესაბამისად შენ უზრუნყოვი, რომ შენ თუ არ გადარდებს შენი მოსახლეობა რა სჭამს და მოიწავლება თუ არ, მე მადარდებს და შესაბამისად მოდი დამანახე, რომ შენ დაფიქდი ამაზე და აკონტროლებ ამ საგეცს და მერე გექნება საშუალება, რომ მოახდინო ჩემთან ექსპორტი, ხო? გელაპარაკები აბსოლუტურად ლოიკურად. ამ დროს ჩვენ ეს ყველაფერი გავაუქმეთ და უცებ რაღაც გადაწყვეტილება იგივე ამ ხორცთან დაკავშირებით მივიღეთ, რომელიც თითქოს ეს არის რაღაცა უვნებლობიდან გამომდინარე და სინამდვილეში შეუქმნელი მონოპოლია. ახლა საინტერესოა, ის ლიბერტარიანელი, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ხელისუფლებისა, ახლა გეტყვი, რომ აი ნახეთ, აი ამ რეგულაციის შემოტანამ გამოიწვია ხორცის დეფიციტი, გამოიწვია ფასების და ასე ვთქვათ, ასეთი რიტორიკი დაგველაპარაკებია. მაგრამ სინამდვილეში ხო აქ აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის ხარისხი. აქო საუბარი არის იმაზე, რომ ერთმა კონკრეტულმა ადამიანმა, რომელიც ხელისუფლებასთან დაახლოებულია და პარლამენტის წევრია, თითო კილოგრამ დასაკლავ რაღაც საქონელზე მიიღოს რაღაცა ტარიფი და შესაბამისად მას ქონდეს ექსკლუზიური საშუალება, რათა ფაქტიურად არეგულიროს ის მოცულობა, რაც შემოა ბაზარზე ხორცის სახით. ეს ხო არის მონოპოლიზირება და ამას საერთოდ უნებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ანუ თუ უნებლობა გვინდოდა, მაშინ ამ სისტემას დალაგებულად შევქმნიდით, თან ეტაპობრივად გვექნებოდა გაწელილი გეგმა, პროგრამა, რომელიც რაღაც შოქს არ გამოიწოდა ხორცს გაზარდა. ხო, თბილისთან მიმართებაში რამდენად სწორი არის თუნდაც იმ უნებლობაზე საუბარი, რომ თელეთში და ნატახტარში დაკლული საქონელი შევა მხოლოდ თბილისზე და სხვა ქალაქები არ კონტროლდება, სხვა სოფლები არ კონტროლდება. თუ უნებლობაზე არის საუბარი, მაგალითად რატომ შეიძლება შევიდეს იგივე რუსთავში, გორში, ხაშურში და სხვა ქალაქებში შეუმოწმებელი ხორცი და რატომ შეიძლება შემოვიდეს მხოლოდ დედაქალაქში ნატახტრიდან და თელეთიდან ის ფორმა ორიანი ბეჭედ დარტყმული ხორცი? თქვენი კითხვა არის ლოგიკური, მაგრამ ეგ ის ლოგიკაა, რომელიც გამომდინარეობს იმ ინტერესიდან, რომ მართლაც ადამიანებმა მოიხმარონ საკვებად უვნებელი პროდუქცია. მაგრამ აქ ამ ლოგიკაზე არ არის საუბარი. აქ ხდება რეალურად, რომ წარმოვიდგინოთ რაღაც მაგიდა, სადაც რაღაც ნივთებს ვალაგებთ, ასე ხდება ბიზნესების გადანაწილება, რომ შენ ეს გამიკეთე, მე ვთქვათ, კაი, ამას მოგცე, მაგრამ მიცოდე, რომ ცოტა ზედმეტი მომივიდა, ვალი მაგ და შემდეგ არჩევნებზე ეს უნდა გამიკეთო. შენ სტადიონი უნდა გამირემონტო, შენ სადღაც რაღაც უნდა ამიშენო, შენ ვიღაცა უрам წინა საარჩევნო სადღაც სოციალური აქცია უნდა ჩამიტარო ან კონცერტი ან რაღაცა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის რაღაც სისტემა, რომელსაც ეს კორუფციული გარიგებები არ არის?
ესე იგი, ძალიან ხშირად მომისმენია, რომ ჩვენთან აღიქმება, რომ კორუფცია მხოლოდ ის არის, რომ ადამიანი, ესე ვთქვათ, კარგად დამოწკიპული, მივა სადღაც მინისტრის კაბინეტში და გახსნის დიპლომას და ამოულაგებს ფულს და დაუდებს. ანუ მხოლოდ ასე ტიპის ხთამის მიცემა. სინამდვილეში არსებობს კორუფციის მრავალი ფორმა. იგედაფარული იგივე ტენდერების დროს, როდესაც იგივე თბილისის სამარშუტო ტაქსებთან დაკავშირებით თურქეთის რესპუბლიკური პარტიამ ძალიან ბევრი ინფორმაცია წარუდგინა საზოგადოებას სხვა ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც თბილისში ხდება, რომელიც სხვადასხვა ქალაქებში ხდება, რომელსაც ჩვენი რესპუბლიკური პარტიის საკრებულოს წარმომადგენლები ადგილებზე ბევრი რაღაც არხმაურდება, მაგრამ კონკრეტულ ხარაგაულის იქნება, ქუთაისის იქნება, სხვადასხვა საკრებულოებში ადამიანები სვავენ, მუშაობენ ამ საკითხზე, და როდესაც შედარებით მცირე თანხებზეა საუბარი, მაგრამ აბსოლუტურად კანონგარეშე ხდება გარკვეული საქმიანობები ხელისუფლების ადგილობრივი მუნიციპალური ხელისუფლების მიერ. შესაბამისად, მართლაც ადგილი აქვს პოლიტიკური კორუფციის ძალიან მაღალ მასშტაბს, რაც გულისხმობს იმას, რომ პოლიტიკური სარგებლის მიღების ბიზნით ხდება კანონდარღვევა. კორუფციას ახასიათებს სარგებელი და კანონდარღვევა და ისეთი ადამიანის მიერ, რომელიც ეს შეუძლია, ხო? ანუ ეს სარგებელი მიიღოს ამ კანონდარღვევით. შესაბამისად, თუ ყავს პოლიტიკოსთა არმია ქვეყანაში, რომელსაც ერთი ადამიანის, ასე ვთქვათ, არმია ეს და ვერ ვიტყოდ, რომ დივერსიფიცირებულია ეს კორუფცია, როგორც შეორნაის დროს ყველა და მაშინ იყო ეს ყველაფერი დაშლილი რაღაც კლანებად, ეხლა არის ძალიან ისეთი პირამიდული სახით წარმოდგენილი ადამიანები, რომლებიცაც კანონი არ წარმოადგენს ბარიერს იმისთვის, რაცა მიიღოს სხვადასხვა ტიპის სარგებელი, როგორც ფინანსური, ასევე პოლიტიკური. უბრალოდ იმ გარკვეული სხვაობა, თქვათ, ამ თვალსაზრისით არსებობს შეორნების რეჟიმისგან იმით, რომ მაშინ ასე თანაბარზომიერად პოლიტიკური სარგებელი არ ისვა და არ იდგა ხოლმე და ხშირად ქაოტური იყო ეს კორუფცია. ეხლა არ არის საუბარი მარტო იმაზე, რომ შენ იშოვე რაღაც ფული იმით, რომ ხელისუფლებასთან ახლოს ხარ და მასთან რაღაც გარიგებაში ხარ. ამავდროულად შენ უნდა შექმნა პოლიტიკური სარგებელი მისთვის. ამ თუ ამ სარგებელს არ შექმნი, მაშინ აღმოჩნდები ოქროაშვილის კიბერხალვაში და სხვების როლში. ეს არის, ასე ვთქვათ, ამ სისტემის ლოგიკა, რომელსაც დღეს გვაქვს. შექმნა თუ არა პრობლემა და თქვენ ამაზე საუბრობთ შრომის კანონმდებლობის უკიდურესმა ლიბერალიზაციამ დამქირავებლის სასარგებლოდ, თქვენ პირდაპირ გაქვთ ეს ნიშნი. ანუ კონკრეტულად გარკვეული არასწორი განვითარება გამოიწვია თუ არა ამ თემამ? მოდი თქვათ ასე, ქვეყანაში სადაც ოფიციალური სტატისტიკა 16%-ია უმუშევარი, მაგრამ რეალურად რო გაცილებით მეტია, გასაგებია, რომ დასაქმებულებში მითვლილია ის მილიონი ადამიანი, რომელიც სოფლად უბრალოდ დღიდე გარკვეული კვირიდან კვირამდე თავის მოყვანილი პროდუქციით რაღაცა საზრდოობს და ისიც მითვლილია დასაქმებულად, ხო? შესაბამისად, ფაქტიურად შრომის ბაზარზე რაიმე გაჯერებაზე ან რაიმე ტიპის წონასწორობაზე საუბარი ზედმეტია, ხო? ფაქტიურად მოსახლეობის 9%-ზე მეტი გამოკითხვებს აჩვენებს ამას თავს თulis უმუშევრად, ხო? ასეთ პირობებში რაღაც განსაკუთრებული აქცენტის გაკეთება, რომ მოდი გავხადოთ რაღაცა მოქნილი შრომის ბაზარი და ამ შემდეგ ფაქტიურად მოკლებულია საფუძველს. ეს არის პრინციპში რაღაცა აკვიატება, რომელმაც ჩვენ ის მოგცა, რომ საადღაც რომელიღაც ინდექსებში, საერთაშორისო ინდექსებში შრომის კანონმდებლობის ლიბერალიზაციით ვართ მოწინავე ადგილებზე, თუ პირველ ადგილზე არა, ჩვენი ლიბერალური შრომის კანონით, ამან შრომის ბაზარზე ზეგავლენა ვერ მოახდინა და მაშინვე გიჩნდება ეჭვი. თუ ყველა ასეთი ტიპის ლიბერტარიანული, ლიბერალური ბრალებში კეთილშობილი გადაწყვეტილება გამოყენებული იქნა პოლიტიკური რეჟიმის მიერ, შემოწირდეთ და გასარგებელი შეიძლება ქონოდა ამ ისეთ. სწორედ ის, რომ ამ კანონმდებლობით არსებობს იმის საშუალება, რომ ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერ მომენტში ორგვარი, ვთქვათ, უაპელაციოდ გაანთავისუფლო და შესაბამისად თუ შენ იყენებ ამას, ვთქვათ, პოლიტიკური მართვის მექანიზმად, რომ თუ თვლი რომ პოლიტიკურად არ არის მომგებიანი, რომ ეს ადამიანი, ვთქვათ, შენგან იღებს ეს რესურსებს, იმიტომ რომ ვთქვათ, არ არის შენი რეჟიმის შენარჩუნებაში ჩართული, ამ ფერხულში ჩართული, მას შეიძლება ძალიან თავისუფლად გაანთავისუფლო, ხო? ეს ნუ ერთ-ერთი პოლიტიკური მხარე. სხვა მხრივ, ეს კანონმდებლობა აგრეთვე წარმოადგენს პრობლემას ევროკავშირთან ურთიერთობაში, ხო? რადგან ევროკავშირს აქვს თავისი სტანდარტები, იქ ეს არ შექმნილა, ვიღაცა არ მოსულა, ვთქვათ, ევროპაში არ მოსულა სხვადასხვა ქვეყნებში ხელმძღვანელები და არ შეუქმნიათ ისეთი კანონმდებლობა, რომელიც ესე გამოიწვია იმ საზოგადოებრივი პროცესები, რომელიც ხდებოდა. იქ საზოგადოებას რაღაც პროტესტი ჰქონდა, იქ არსებობდა სხვადასხვა საფრთხეები, რადგან იქით რო მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში სოციალისტური და კომუნისტური დები ძალიან, ესე ვთქვათ, პოპულარული იყო და გარკვეულად საჭირო იყო რაღაც ჰარმონიული ურთიერთობის ჩამოყალიბება, სადაც დამქირავებელი და დაქირავებული მეტნაკლებად დაბალანსებული მდგომარეობაში იქნებოდნენ.
ჩვენ შეიძლება არავიღოთ ყველაზე უფრო ისეთი ვარიანტი, რომელიც რაღაც ხანდახან ზედმეტად დაცული არის. ანუ ეს არ ეგულისხმოს იმას, რომ პრივილეგია უნდა ქონდეს, თქვათ, დაქირავებულს. საერთოდ ევროპული ლიბერალიზმი სწორედ იმას გულისხმობს, რომ არც ერთ ჯგუფს არ აქვს პრივილეგია. როდესაც ერთ-ერთ ჯგუფს უკეთებს პრივილეგიას, ის აუცილებლად არის სხვის ხარჯზე. შესაბამისად, ეს გულისხმობს, რომ გარკვეულად თანაბარ პირობებში მათი ჩაყენება, გარკვეული შეზღუდები, რეგულაციები, რომელიც შექმნეს პირობებს, იმიტომ რომ შრომის კანონმდებლობა მარტო ის არ არის, რომ მე რა საბაბი შემიძლია დავიქირავო არ დავიქირავო. იქ არის იცით რომ ჯამ ზოგიერთი შრომა არის ჯამთელობის საშიში, ზოგიერთი ზედმეტი შრომა არის ხანდახან პრობლემატური ზოგიერთი ტიპის ობიექტში და შემდეგ და ამ ყველაფერს შეიძლება რეგულაცია. ეს ყველაფერი ჩვენი შრომის კანონმდებლობა ფაქტობრივად უქმე დღეების ჩამონათვლის გარდა არაფერს მეც არ იძლევა. სიდაბრეში არის ეს კანონი ეს. გასაგებია და ეხლა უკვე მატყობინებენ რომ დაახლოებით 1 წუთი დაგვრჩა და მე მინდა გკითხოთ გადაცემის დასასრულს. სად ხედავთ გამოსავალს და სად შეიძლება რომ რაღაცა ისეთი დადებითი ძრები მოხდეს ჩვენს ეკონომიკაში, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში? ერთ რამეს გეტყვით რომ აქ ჩვენს საქმე გვაქვს ფაქტიურად 7-წლიანი ეკონომიკური და ეკონომიკური პოლიტიკის კრახტა. აქ საუბარი რაღაცა მცირე რაღაცა 150 მილიონის გადაგდებით იქ სოფლის მეურნეობას და ამავდროულად ამით ეს ვერ შეიძლება. აქ საუბარი არის თლიანად გეზის შეცვლა. ეხლა თუ ადამიანს უნდა სადღაც ერთი მიმართულებით წასვლა, წასულია საპირისპირო მიმართულებით, შეიძლება მოგbrunდეს და მე წავიდეს იმ მიმართულებით, ხო? შეუძლებელია რომ იმ მიმართულებით გააგრძელოს გზა და მივიდეს მიზნამდე. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ჩვენს პარტია ეხლა ძალიან ინტენსიურად ხდება ჩვენი პროგრამის დახვეწა, რომელიც წინა არჩევნებზე რამდენჯერმე იყო წარმოდგენილი, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით დეტალური იქნება და განსაკუთრებით ბევრ თემას შეეხება. და ჩვენი მხრიდან შემოთავაზებული იქნება ძალიან კონკრეტული წინადადები, თუ რამდენიმე 4 წელიწადში კონკრეტული წინასწარ გათვლილი შედეგებით სადამდე შეიძლება მივიდეს ეს ქვეყანა, როდესაც გატარდება ნორმალური პოლიტიკა, რომელიც ერთდროულად ეკონომიკურ ცვლილებებსაც გულისხმობს და დემოკრატიის განვითარებასაც გულისხმობს. კარგი, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ასეთი გახდა დღევანდელი დისკუსია და მე შეგახსენებ, თუ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლდათ რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი და ეკონომიკის ექსპერტი თენგიზ შერგელაშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ხუთშაბათს 22 დისკუსია თავისუფალი ტრიბუნის სტუდიაში ისევ დაიწყება. ნახვამდის.